ყველაზე პატრიოტული ევროვიზიის კონკურსი ჩვენთვის 2007 წელს გახდა, როდესაც სოფო ხალვაშმა საქართველოს სახელი პირველად გაიტანა საერთაშორისო კონკურსზე. მართალია მაშინ კვარცხლბეკზე არ ვსულვართ, მაგრამ მე-12 ადგილიც იმდენად საპატიო აღმოჩნდა, რომ დღემდე ევროვიზიის მოახლოება ნებისმიერი ჩვენგანისთვის საინტერესოსა და ახალი იმედების მაუწყებელია. ძალიან ბევრი ვიცით და გადავწყვეტით, რომ წელს ევროვიზიაზე თვითონ მაყურებელმა წარადგინოს მომღერალი, ანუ ვინსაც ჩათვლიან ისინი, რომ არის სათანადო ევროვიზიისთვის საქართველო და სწორედ მას დაუჭირო მხარი მონაწილეობა შეუძლია ყველა პროფესიონალ მომღერალს, ვისაც თვითონ საკუთარი თავი ითვლის ევროვიზიაზე. ამიტომ შეზღუდვები არ დაგვიწესებია. ერთადერთი შეზღუდვა არის ის, რომ მომღერალი, რომელიც განაცხადს შემოიტანს, აუცილებლად უნდა იყოს პროფესიონალი. ევროვიზიას აქ ერთი მოთხოვნა: სიმღერა არ უნდა აღემატებოდეს სამწუხარს, მომღერალი, რომელიც სცენაზე დგას, უნდა იყოს საკუთათავს ძალიან დარწმუნებული და თქვა და არ უნდა ნერვიულობდეს. უკვე ცნობილია, რომ 10 და 12 და 14 მაისს არის კონცერტები, გადაწყდა, რომ საქართველო მონაწილეობს პირველ ნახევარფინალში 10 მაისს, მაგრამ ჯერჯერობით უცნობია მე რამდენი ნომრად გამოვა. 2009 წელს ტელეეკრანებთან მოკალათებული ქართველი მაყურებელი სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს გულშემატკივრობდა. უფრო ძალიან გული მწყდება, რომ ის შოუ და ის სიმღერა, რომელიც მე გავაკეთე, აბსოლუტურად დაღლილი 20% აჩვენეს ეთერში. გადაღებაზე არ საუბრობ, აბსოლუტურად გაუგებარი შოუ აჩვენეს. ალბათ რიც შეიძლება პირველ რიგში დაებლოკათ ანრი ჯოხაძე. უნდა ჩაიგდო თხმა. ტერიც კი დამეთანხმება, რომ ანრი ჯოხაძე ცოცხლად იმღერებდა აქტივე კონკურსანტზე უკეთესა. სტეფანე და სამიჯის გარშემო მოატეხილი სკანდალის გამო მაშინ საქართველოს კონკურს გარეთ დარჩა, ხოლო გამარჯვება ნორვეგიის წარმომადგენელს ხვდა წილად. 2010-ში ჩვენი ქვეყანა კონკურს კვლავ შეუერთდა. საქართველოს შიდა შესარჩევ ტურებში ყოველ ჯერზე უფრო და უფრო მეტ შემსრულებელზე გვწყდება გული. თქვენ წარმოიდგინეთ, თავად მომღერლებიც არანაკლებ იმედგაცრუებულები არიან, თუმცა ბევრი მათგანის უახლოეს გეგმებში სწორედ ევროვიზიაზე მოხვედრაა. ქვეყნის შიდა კონკურსში საერთოდ მონაწილეობას არ მივიღებ არსად. ალბათ ერთ კონკურსს კიდე რაღაც გავივლით, ალბათ ევროვიზია იქნება ისე შემოთავაზე. ძალიან ბევრი ჯერ მომღერალი იღებს ამ შესაძლო ტურში მონაწილეობას, საკუთარი შემოგვარი ანრი კაპაციტაცია და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე კარგები ევროპისთვის მე ვფიქრობ, რომ მაინც იყვნენ სტეფანე და სამიჯი. ანრი ძალიან ჯგირანი მომღერალია და ძალიან კარგად მართავს თავის კარიერას, მაგრამ ევროპას დღეს შეიძლება სულ სხვა სიმღერები, ვიდრე ჩვენ ქართველებს გონია. მომავალ წელს აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას და ამისთვის შესაძერი სიმღერასაც ჩავწერთ. სიმღერებია, არ მიფიქრია იმაზე, რომ წელს რაღაცა მე შემეტანა საბუთები სიმღერები და გამ სიმღერა წარმოდგინა ქართველებს ევროზე. ძალიან ბევრი კონკურსების კონკურსზე ვარ მომყოფილი და ძალიან ბევრი წარმატებაც ჰქონია და ორ შემთხვევაში თუ წარვადგენ, თუ დაგვიცე, რომ ძალიან კარგად წარვადგენ. გაევროპიზირებული მარკომეტრებელი ევროვიზიაზე გასვლას უკვე დიდი ხანია გეგმავს, თუმცა ახალი წლიდან მომღერლის გეგმები შეიცვალა. მარკოს დიდ სცენაზე ერთი წლის შემდეგ ვიხილავთ. მე მაგალითად ძალიან მინდა, რომ წელს, მე ვიცი, რომ ეს არ მოხდება, მაგრამ წელს მინდა, რომ წავიდე. სულ არის ჩემი, რომ წავიდე ჩემი მეგობარი რატი და მაკა ზამბახიძე. მე თვითონ ჩამოვიდი საქართველოს ჩემპიონ, ჩემი ამოცანა იყო, რომ გამოსული ხარ ევროვიზიის შესაძლებ ტურში. ვინაიდან და რადგან ჩვენ მე და ჩემო პროდიუსერმა მაიკლ პაკეტიშვილმა სხვა გეგმები დაასახეთ მიზნად და სხვა პროექტები განახორციელეთ, ამისთვის სამწუხაროდ არ მოგვეცა ამის დრო. ლევანდელი ევროვიზია გერმანიაში ჩატარდება. საკუთარ ქვეყანას ეს პატივი 2010-ში ყველაზე მხიარულმა გოგონამ, ლენამ, სიმღერით სერლაი თარგუნა. საქართველოს სოფო ნიჟარაძე წარმოადგენდა, რომელმაც სიმღერა სახელწოდებით შაინ შეასრულა და მეცხრე ადგილს დასჯერდა. ქართველ შემსრულებლებს კი უკვე შეუძლიათ დიუსელდორფში მოსახვედრად ბრძოლა დაიწყონ. ევროვიზია ხომ მუსიკალური კარიერის ყველაზე მაღალი ტრამპლინია.